19 აგვისტოს მართლმადიდებლური სამყარო ფერისცვალების დღესასწაულს აღნიშნავს. 12 საუფლო დღესასწაულთაგან იგი ერთ-ერთი უმთავრესია, რომელიც უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ამქვეყნიური ცხოვრების ცნობილ ეპიზოდს უკავშირდება. ფერისცვალების შესახებ მოგვითხრობენ მათე, მარკოზ და ლუკა მახარებლები. უფალმა თავის მოწაფეთაგან გამოარჩია პეტრე, იაკობი და იოანე და მათთან ერთად მთაზე ავიდა სალოცავად. სანამ მაცხოვარი ლოცულობდა, დაღლილ მოწაფეებს ჩაეძინათ. გაღვიძებისას ნახეს, რომ იესო ქრისტემ ფერი იცვალა. გაბრწყინდა პირი მისი ვითარცა მზე, ხოლო სამოსელი მისი იქნა სპეტაკ ვითარცა ნათელი. ამ დროს მაცხოვრის გვერდით ზეციური დიდებით შემოსვლილი მოსე და ელია წინასწარმეტყველი იდგნენ, რომლებიც მასთან იმ ვნებისა და ტანჯვის შესახებ საუბრობდნენ, რაც მას იერუსალიმში მოელოდა. ამის მნახველი მოწაფეები გამოუთქმელმა ნეტარებამ მოიცვა. ამ დროს ნათელი ღრუბელი დაადგა მათ, ხოლო ღრუბლიდან მოისმა ღმა ღვთისა: ესე არს ძე ჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ, მისი ისმინეთ. შეშინებული მოწაფეები პირქვე დაემხნენ, მათთან იესო მივიდა, ხელი შეახო და უთხრა: ადაკიდან უგეშინიან? როცა მათ მიმოიხედეს, მოსე და ილია აღარსად იყვნენ. თაბორის მთაზე ფერისცვალებით უფალმა მოწაფეებს ხილული სახით უჩვენა თავისი ღვთაებრივი დიდება, შეუქმნელი, მარადიული, ნათელი, რომელიც მაცულებს საოცარი სიხარული ზეციური სიმშვიდითა და ნეტარებით თავსებდა. ყოველი მართლმადიდებლის მიზანი ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში უნდა იყოს ის, რომ მოიხვეჭოს სულიწმიდის მადლი, რათაც ხონდეს. ყოველი ქრისტიანი უნდა ცდილობდეს უფალთან იმ თანაზიარ სიხარულში შევიდეს, რომლითაც დღევანდელ დღეს აღსილნი იყვნენ მოციქულები. ეს ყველაფერი კი მიიღწევა კეთილი საქმის კეთებით, ეკლესიური ცხოვრებით, გულწრფელი ლოცვით, აღსარებითა და ზიარების მიღებით. ფერისცვალების დღესასწაულზე ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში საზეიმო ლიტურგია აღევლინება და ტრადიციისამებრ ხილის კურთხევა ხდება. ეს რიტუალი სათავეს უძველესი დროიდან იღებს. ამით განიწმინდება ადამიანის ცოდვით შებილწული ხილი და დაიბრუნებს იმ სიწმინდეს, რომლითაც შემოსილი იყო ედემის ბაღში. ტყიბულის წმინდა გიორგისა და ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ორ მოქმედ ტაძარში ამ დღეს საზეიმო წირვალოცვა აღევლინა. ღვთისმსახურებმა მამა დავითმა და მამა გაბრიელმა მრავალ დღესასწაულის არსი განუმარტეს და დალოცეს იგი. დღევანდელი დღე მინდა ყველას მოგვილოცოთ ეს დღესასწაული ფერისცვალება მაცხოვრის და ჩვენის და იესო ქრისტეს სრულიად საქართველოს ჩვენს ქალაქს და ჩვენს რესპუბლიკის გარემო ყოფ მრევლს ჩვენსაც ჩვენს ქართველებს და ყველა მართმადიდებელს მიულოცა ამ დღეს. ღმერთმა დააგლოცოთ და ღმერთმა გაგაზრდიეროთ. ფერისცვალების ბრწყინვალე დღესასწაულს ულოცავ სრულიად საქართველოს ტყიბულის მოსახლეობას, ერს, ბერს, მრევლს, მთლიანად საქართველოს. დიდესი დღესასწაულია და ყველას გისურვებთ მხნეობას, სულისას და ჯანმრთელობას. გილოცავთ დღევანდელ დღეს ფერისცვალების ბრწყინვალე დღესასწაულის მადლი და ძალი შეგწეოდეთ თქვენს და სრულიად საქართველოს. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, მრავალს დაგასწროთ ღმერთმა და სულ გაბრწყინებულ საქართველოში ვეცხოვროს. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მრავალს დაესწროთ, მთელი საქართველო და მსოფლიოში მშვიდობა ყოფილიყვეს. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს სრულიად საქართველოს, ჩემს ლამაზ ქალაქს, დაესწარით მრავალს ბედნიერ მრავალ დღესასწაულებს და მინდა უსურვო ამ ქალაქს დაწყნარებული ცხოვრება და ღვთისწყალობა.